Mogesal me bit cemo megobrebot, aros arhis tumrebot, aros arhis gamomzerebo. Cuen vim opebit aros arhse medat quendet, cuen vis gaishleba, or sacheobis arom. Erti romantiuli sakithebistuis da meore zogadat situaciebistuis. Ei ristuis undai ot mzat. Ra periodi modis cuen schorebashi, ra periods gadihart, da ra modis cuen schorebashi. Nahot ristuis undai ot mzat, aba shevegit hot. Pirveli rikshi romeli shevegit hot. Piradi urtiertobebis sakithebi gaintereset, aba nahot. Kargit, aba nahot. Rogor khedavt tken ekhla am gznobashi. Am romantiul urtiertobashi. Rogor aris tkvens mimart tkveni sheqvarebuli, ras pikrobs, misi ganqoba, misi pikrebi, misi gultsveloba. Nahot, aba tkventvis gaishleba tsiteli da shavi brilliantebi. Ai Citelda șavi briliante. Abam nahot erti. Darșit videos bolom de miguret mis mine, cilbat kvenze rezonirdes es informația, cilbat kventan mimartebași, ai ahtes es informația, kven situațias mesadakos es informația. Gamuit eritaro sarhi, visas argamogit eriat, rom argamogit, ai cem smir atvirtuli sajaro, taro sajaro gashlepi. Nahot abaro gurkhedavt kven am urtiertobași. Ese egi, ra situațiebi modis tkvenken. Shekhvedra, gza, atianis kvertkhebi. Atianis kvertkhebi es aris survili, mondomeba, energia, romi iqot ertat, rvianis kvertkhebi, ragats saintereso, ragats shemotavazeba, zalyan saintereso shemotavazeba. Ikneba tkven tvis am konkretuli pirovnebis mkhridan. Es ikneba, icit ra aris, romantiuli urtiertoba da tan biznesi ertat mepiradat ar momtsons. Imitom rom es orive, ar vitsi, es interesi tu rats ari, aris khvadaskhva gesmit, khvadaskhva energetikuli arkhebi saris. Es interesi romantiuli urtiertoba es ari pirveli meore energetikuli arkhi, finansebi kidev aris mesame. Mesame meotre energeticul arhi. Ara, mesame. Hodam. Hodam, hodam, armoid ginet, ra, origan schoebuli energeticul arhi, ho, pina sebita romantiului urtiertoba. Ertmanets ușlian hels, an ertiundaigos, an meore. Anu ak da intereseba, ak shemotavazeba hteba, konkretuli pirovnebis mkhridan, nahaze finansuri da intereseba. Aba vnahot, sheileba es iqos samsakhuri. Ki batono, amas aketebs qvelapers gznobebit. Ai nahet, gznobebit aketebs. Modit nahot, aba tsqalkvesha dinebebi, kho? Aba ras nishnavs ekhla es tsqalkvesha dinebebi? Ras nishnavs a rotsa kargat midis qvelaperi da ro gonia ro kargat midis, ai zustat ik unda iqo ptkhilat, ro sheileba ik eshmaks ezinos ra da unda ra unda gaitvalisinot, nahot aba, rats unda gaitvalisinot tken am situatsiashi. Otrianis tasebi chans. Titkos ojakhebma itsian, akhloblebma itsian, khalkhi chartulia am urtiertobashi adamianebi. Da vnakhot aba, ragaze finansuri interesi trialeps. Monetebis interesi trialeps. Orianis kvertkhebi. Ai nakhet tkveni mdgomareoba, tkveni sulier mdgomareoba, ver gadagitsqvetiat ragats. Rogor moikcet, ase gavaketo tu ise gavaketo, nabiji gadavdga tu ar gadavdga, tan icit ra aris kariera gakt tken ragaza perspektivashi, karieruli perspektiva gakt zalyan kargi. Icit rogor situatsia, nabiji rom gadadgat karierash, titkos ragaza gipushteba da is sasiqvarulo urtiertoba. Tan ukanixevt, tan tsin gindat rom tsakhvidet, ai es ver gadagitsqvetiat. Nahot aba perspektivashi rogor khedavs tkvens romantiul urtiertobas ai am pirovnebastan visanats vins gainteresebt uprozot visganas dainteresaba gakt finansuri aba vnakhot ra khteba samianis monetebi chans vigatsa giqopt khels tkvens da masats rom tkven iqot ertat ai am sakmeshi destruktsiuli zalebi manipulatsiasats aqs adgili svatashors destruktsiasats aqs adgili da manipulatsias. Nahet, situația gatamashebt. Situații zegavlenis kveshim qopebit.
გეფიქრებათ ამ სიტუაციაზე, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ? თითქოს რაღაცას ხედავთ მომხი ბლავს, ძალიან მომხი ბლავი სიტუაციაა. Მე აქ მხედველობაში მაქვს მატერიალური ხიბლი. Აი ეს მატერიალური ინტერესი თქვენ როგორ გითხრათ, აი გახალისებთ აი ამ ურთიერთობაში და შეიძლება ითქვას რომ აი ეს მატერიალური ინტერესი გაბავთ აი ამ ურთიერთობაში. Მოდით ვნახოთ, აბა დაუშვათ ეს მატერიალური ინტერესი არ არის. Თუ გსურთ თქვენ ისე იყოთ ამ ურთიერთობაში, აბა თუ გსურთ. არ არის ეს ის კარტი რომ მე ვთქვა რომ თქვენი სურვილია რომ იყოთ ამ ურთიერთობაში, უფრო მატერიალური ინტერესი გაქვთ. აი ალამაზებს ეს მატერიალური რაღაცა წახალისება და თქვენ იმყოფებით აი ამ ურთიერთობაში, აი ამ პიროვნებასთან. აბა შევეკითხოთ კიდევ ერთხელ, პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ისევ და ისევ ფიგურირებს, ისევ და ისევ ფიგურირებს მონეტები, ფინანსური ინტერესი, აი ნახეთ, ფინანსური ინტერესი, მამაკაცი სარგებლობს, რაღაცა ძალიან სარგებლობს მამაკაცი, რაღაცა დიდი წარმატება, შეიძლება ითქვას, რაღაც ფინანსური წარმატების პალასაზეა ეს მამაკაცი. Აგრეთვე თქვენ რომ ყავხართ გვერდით, ესეც ახალისებს, ესეც რაღაცა სტიმულია მისთვის. ცხრიანის თასები აქ ჩანს. ესე იგი, სურვილს ისრულებს ეს ადამიანი. ეს არის სასიამოვნო ემოციები, შეყვარებულობა, სიყვარული, ინტიმური სიახლოვე, როგორ გითხრათ, აი ეს სწრაფვა, რაღაცა ეს ხორციელი სწრაფვა, საჩუქრები, ფლირტი, ну რაღაც აი ესეთი სიტუაცია მოდის. მაგრამ ეს ყველაფერი იცით რა არის, მისთვის უფრო ბედნიერების მომტანია ვიდრე თქვენთვის. თქვენ უფრო გახალისებთ რაღაცა ფინანსები, ფინანსური კეთილდღეობა. გესმით? და ეს ფინანსური კეთილდღეობა, აი წარმოიდგინეთ ეხლა რომ ფინანსური კეთილდღეობა რომ არ იყოს, რა შეგრჩებოდათ? მოდით აი ასე დავსვათ საკითხი. ფინანსური კეთილდღეობა, ფინანსური დაინტერესება რომ არ იყოს ამ ურთიერთობაში, რა დაგრჩებოდათ ხელში? მოდით შევეკითხოთ ტაროს. Რა დაგრჩებოდათ ხელში ფინანსური დაინტერესება რომ არ იყოს? აი დაგრჩებოდათ ეს. ძალიან გთხოვთ, ეხლა არ მომთხოვოთ ეს მაჩვენეო რა. არ გაჩვენებთ, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს თქვენს დაპროგრამებას და არ მინდა მერე ეს საყვედურები და რაღაცეები. Კარგით შემოკარგება ყველას გაქვთ თქვენ ინდივიდუალური რაღაცა ისტორიები და ინდივიდუალური რაღაცა ცხოვრება და ეხლა ნუ დაუკავშირებთ და ნუ დაპროგრამდებით ამ ინფორმაციით და ნუ იფიქრებთ აუცილებლად რომ ეს ცუდა დამთავრდება და აქ არაფერი ცუდი არ არის, უფრო სწორად ცუდი ეს არ არის ეს ინფორმაცია. თქვენ შეგიძლიათ ეს თქვენი ცხოვრება წაიყვანოთ თქვენებურად, როცა თქვენ გაფრთხილებული იქნებით აი ასეთი სიტუაციით, რომ შეიძლება ასე განვითარდეს, თქვენ წაიყვანთ სხვანაირად, ხო? მოკლედ ეხლა თავიდან აღარ დამაწყებინოთ. ჩანს აქ სიტუაცია, რომელიც წყალს ასხავს უფრო მისწისქვილზე. გესმით? მისწისქვილზე ასხავს წყალს და შეიძლება ითქვას, რომ თქვენ უფრო აქ ხართ, როგორ გითხრათ, მოდერატორი კი არა და წამახალისებელი ამ ადამიანისთვის, რომ ეს ადამიანი იყოს მეტად წარმატებული, გახარებული და ბედნიერი. თუმცა თქვენ სარგებლობთ, მაგრამ აი ამ სიტუაციაში მოგებული მაინც ის რჩება. აი ამისით გამინდოდა. შემდეგ ესე იგი საუბრობთ მოახლოვებული პერიოდი. რა მოაქვს ამ პერიოდს თქვენთვის? განვიხილეთ რომანტიკული ურთიერთობა, იყო ასეთი პასუხი, ეხლა შევეკითხოთ ზოგადად. გიახლოვდებათ რაღაცა პერიოდი. რა პერიოდია ეს თქვენთვის? აბა ნახოთ ზოგადად. ვეკითხებით ლენორმანის ორაკულს. კარგი პერიოდია, მინდა გითხრათ, ბედნიერების მომტანი, სიხარულის მომტანი, ფინანსური მდგომარეობა გიუმჯობესდებათ. აგრეთვე დაფარულია ინფორმაცია.
informația, daparuli romeliz, romelsats gaigebt da თქვენ წარმოიდგინეთ იგივე ინფორმაცია ამოდის რაც წითელ და შავ ბრილიანტებში. Რაც წითელ და შავ ბრილიანტებში ამოვიდა ის მეორდება ორაკულში. Ესე იგი ამოდის ორი ადამიანის ურთიერთობა ნახეთ ძალიან გასერიოზულებული. Რომ ყველაფერი აი კარგად უნდა განვითარებული იყოს. Ყველაფერი კარგად უნდა განვითარებული იყოს, მაგრამ მე დასაწყისშივე გითხარით, რომ ორი განსხვავებული ენერგეტიკული არხია, ერთი ფინანსური, მეორე რომანტიკული, სიყვარული, სექსუალური და სხვადასხვა ზონაზე იმყოფება რა, სხვადასხვა ზონაზე. Ორივე ერთად ვერ იქნება. Ან ფინანსური უნდა იყოს, ან სიყვარული. Წინააღმდეგ შემთხვევაში ერთმანეთს უშლისხელს. Წაგლეჯვა ხდება, ენერგიების წაგლეჯვა. Ერთი თუ განვითარდება, მეორეს დააკლდება ენერგია, მეორე განვითარდება, პირველს დააკლდება. Ხო გესმით? Ამიტომ დაბალანსება არის საჭირო აქ. დაბალანსება. Რომელი უფრო ვითარდება? Რომელი აი ამის მიხედვით. Აბა ვნახოთ, ესე იგი პერიოდი, მომავალი პერიოდი, ზოგადად როგორ ხედავთ თქვენთვის, ნახეთ. Აი აქ ძალიან საინტერესო სიტუაცია. Ფორტუნა თქვენთვის. Თქვენთვის მე მგონი რაღაცას დროულად მიხვდებით, იცით? Აი, ფორტუნა რაღაც აი დროულად გაგაგებინებთ რაღაცა სიტუაციაში, დროულად გაერკვევით და ეს იქნება აი თვალებს აგიხელთ ეს სიტუაცია. Სამყაროსთან სიახლოვე, სამყაროდან მოდის მადლი, დიდი სიბრძნე, მინიშნებების პერიოდი დგება თქვენ ცხოვრებაში. სამყაროს მიერი მინიშნებების და ამას მიაქციეთ ყურადღება. Აბა ვნახოთ. Ხო, ნამდვილად კარმული არკანი ამოვიდა, გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა, ათიანის კვერთხები ჩანს, ათიანის კვერთხები და ეს არის ცეცხლოვანი ნიშანი. Საუბარი იქნება დაოჯახებაზე, საუბარი იქნება ფინანსებზე, ძლიერი სქესის წარმომადგენელი გიდგათ გვერდით, საუბარი არის ქორწილზე, ნიშნობაზე და მოდით აქ შევეკითხოთ ახლა. Da, მინდა რომ დადასტურდეს ეს ინფორმაცია, რომ მე არ მინდა რომ მოტყუდეთ, თუმცა გარანტიას ვერ ვიძლევი. Ეს არის მაინც საჯარო გაშლა და მე თქვენ გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ აი თქვენზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ცხრიანის მონეტები. Მოკლედ აი აქ გავჩერდეთ ახლა. Აქ გავჩერდეთ, საბოლოო პასუხს ვერ გაძლევთ. Მიმდინარეობა ფრიად მომხიბლავი და ფრიად აი რო იყვენ ინტერესში რო აგდებს ლატარიის პრინციპით წარიმართა ეს სიტუაცია, იცით? Აი რაღაც აზარტული, ძალიან აზარტული ინფორმაცია იყო, ძალიან მომხიბლავი და ძალიან მორევივით, აი მორევში რო ითრევს ადამიანს, აი ისეთი სასიამოვნო, ისეთი სასურველი, შეიძლება ვიღაცა ძალიან კარგად მოტყუდეს, აი ძალიან რაღაცა ძალიან მარტივად რა, რომ აი ეგონება რომ აი ისე იქნება და ამ დროს ასე ხდება. ამიტომ გაითვალისწინეთ წყალქვეშა დინებები, როცა დიდი ბედნიერება მოდის, იქვე შეიძლება პატარა ეშმაკუნებს ეძინოთ. მარტო ერთ ეშმაკს კი არა, ბევრ ეშმაკუნებს. ამიტომ გაითვალისწინეთ, რაც უფრო მრავალმხრივია ბედნიერება და რაც უფრო მომხიბლავი და ბწყინვალია, მით უფრო ბევრი წყალქვეშა დინებები იქნება. ასე რომ ეხლა მოკლედ რეზიუმეს სახით, ახლო პერიოდი რაც მოდის თქვენკენ, თან ბედნიერებაც ჩანს, დიდი მომხიბლავი ბედნიერება, თან უნდა გაითვალისწინოთ წყალქვეშა დინებები. ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, როგორ გონივრულად, როგორ ჭკვიანურად გაატარებთ აი ამ პერიოდს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ აი ამ გზაზე, ამ მაცდურ გზაზე, ჩემო კარგებო. მე არ გაშინებთ, თქვენ შეგიძლიათ რომ ჭკვიანურად გაატაროთ აი ეს პერიოდი. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგიძლიათ დამირეკოთ 5999 577 343. ვიმეორებ 599 577 343. აი ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. დამირეკეთ, გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენსავე შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით, თქვენ გეცოდინებათ ამა თუ იმ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. მოახლოებული პერიოდი თქვენ ცხოვრებაში როგორ გაატაროთ, რა გაითვალისწინოთ და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.